შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტრამპი არაფერს არ დაიშურებს თავისი ქვეყნისთვის და მართლაც რომ აქვს ეს ლოზუნგი Make America Great Again, მე ვფიქრობ, რომ თავისი მმართველობის პირველი თვეებიდანვე ის დაიწყებს უკვე მუშაობას, რომ ეს ფრაზა აასრულოს. ბევრი ომი დასრულდება, რაც დიდი ხნის განმავლობაში გვქონდა, ახალი ომების დაწყების საშიშროება არის ასევე. ტრამპი როგორც მთვარე მშვილდოსანი და თან ლილიტიც მშვილდოსანში აქვს სხვათა შორის და დაღმავალი კარბონი კვანძი. საერთოდ სხვა ხედვას და იდეოლოგიას მოიტანს, იმიტომ რომ ტრამპი არის მებრძოლი იდეოლოგიისთვის. ამიტომ საბოლოო ჯამში იდეოლოგიური ცვლილებები იქნება როგორც ამერიკაში და ამერიკულ კულტურას, ხო, გლობალიზაციის ეპოქაში ვართ და ამერიკულ კულტურას ხო მსოფლიო მასშტაბით გავლენები აქვს. მსოფლიო მასშტაბით შეიცვლება უკვე იდეოლოგია, შეიცვლება ხედვები და დაიწყება უკვე პატარ-პატარა შიდა დაპირისპირებები. მოხდება გადანაწილება ძალაუფლებების.